Gmertiat shveltan vitsebs. Movida chemi dro amirchot prezidenta. Debiat adnu minutku. Ia kandidat prezidenti Gruziis Shalvan Atelashvili. Etkhel mait gvandet kveqana da chven daba gachchens. Didas tsavartmevt gharibs daubrunet. Batono Shalvao, me ot kven miqvarkhartu, magram khma Ivanishvilis miwetsio. Mă uit care calbatonul meu, ești sota ucnaurul siguarului, e guard desert, mi se meure schma. Sau bedrot, ide vertical, da un kit certin tel de damitas, vom pulzi atun druke bulierivar. 1 octombrie, mohta, scenaze, decorație, bișețulam, holodam, holodam. Da un vi dictate, da un vi dictate. Catolic halt, Mazda Mihail Zakașul, aia se gata, aia se ciamokider trustavet. Ilda pitele debate și uito. Საქართველოს სამართლის პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს და ამის ნიშნად ვესრულით ერთ ხელთათმას. ის ვინც ხმას მისცემს ნაციონალურ მოძრაობას ან ივანიშვილის ოცნებას ჩემ ოჯახში ვერც ძლა ჩემო და ვერც სიძეთ. ერთი გავხდე პრეზიდენტი როგორ გამოყრი ამ პარლამენტის კაბინეტებიდან თქვენ რა დაგენახო. ჩვენ სამუდამო მართველობის აი ეს ინსტიტუტი რასაც ქვია პრემიერობა unda amouzirkot atams mains mikhedos kai demokratias vor mikheda shemoulatsunesavit ro daqavs bargvelashu ivanish mundato khats pirshi otsneba gamoulobs tu gavitvalisinat simartlis avdadebas patriotizms khartis samsakhlos mashin tkens mola morchels am sakmish konkurent arqavs ერთ-ერთ შეხვედრაზე ლეიბორისტების ლიდერმა ამომრჩევალს ასე მიმართა ხალხო მოვიდა დრო რომ ამირჩიოთ პრეზიდენტად. სულ ყველა მოვსინჯეთ, ყველამ დაგვაქცია, ახლა მეც მომსინჯეთ. დღეს ჩვენ შალვან ათელაშვილს მოვსინჯავთ, მაგრამ მანამდე მას მისივე გუნდის წევრი გიორგი გუგავა წარადგენს. მადლობ, სიმბოლურია დღეს არის ჩვენი გმირი წინაპარი 300 არაგველის ხსენების დღე და მე მინდა წარმოგიდგინოთ მათი ღირსეული შთამომავალი საქართველოს მომავალ პრეზიდენტად შალვან ათელაშვილი რომლის უშუალო წინაპარი იბრძოდა სწორედ წანისის ბრძოლაში და შალვან ათელაშვილის ცხოვრება და პოლიტიკური მოღვაწეობა გამსჭვალულია სწორედ ბრძოლით მას არასდროს არ უღალატია განსხვავებით დანჩენი პოლიტიკოსებისაგან, რომლებიც წარმოდგენილი არიან დღეს პოლიტიკურ ავანსცენაზე, საკუთარი ხალხისათვის, საკუთარი ქვეყნისათვის, ვის გამოც მას დევნიდნენ, ებრძოდნენ, ძრავდნენ მასზე სისხლის სამართლის საქმეს, ღალატობდნენ, მაგრამ მას არასდროს არ უღალატია საკუთარი ქვეყნისათვის, საკუთარი ხალხისათვის და ესე სიმართლით გამოიარა ეს პოლიტიკური გზა, ეს არის ილია მართლის გზა, ეროვნული გზა, სოციალური სამართლიანობის გზა და დადგა დრო, როდესაც ქვეყანამ უნდა აირჩიოს შალვან ათელაშვილი, რომ გამოვიდეთ იმ პოლიტიკური უკუნიდან, რომელშიც დღეს ქვეყანაა ჩავარდნილი და მე დარწმუნებული ვარ, ამ სწორი არჩევანით ქვეყანა გზას გაიკაფავს ნათელი მომავლისაკენ. ნათელი მომავლისაკენ შალვან ათელაშვილთან ერთად მივესალმოთ ხოლმე. მოგესალმებით ბატონო შალვა, დიდი მადლობა რომ შემთხვევით ერთად მოგზანდით. დაიკავეთ საპრეზიდენტო ტრიბუნა. Baton Shalva, მოგესალმებით პირველ რიგში. Რატომ თვლით რომ დადგა დრო რომ თქვენ გახდეთ პრეზიდენტი? Იმიტომ რომ თქვენი წინამორბედები ვერ იყვნენ მოწოდების სიმაღლეზე, თუ იმიტომ რომ თქვენ რაღაც განსაკუთრებულს თავაზობთ ამომრჩეველს? Გამარჯობას უსურვებ თქვენ და სრულიად საქართველოს. საქართველოშიც და საქართველოს გარეთაც ვინც ვიყურებს ამ წუთში, განიცდის, ეიმედება, ელოდება რომ ჩვენი ქვეყნისათვისაც ამოა მზე ნათელი. Მოვიდა დრო ხალხი მენდოს, მოვიდა დრო ერთმანეთს ვენდოთ. რატომ? იმიტომ რომ მხოლოდ თქვენს მონამორჩილ შალვან ათელაშვილს შეუძლია ჩვენი ქვეყანა გამოიყვანოს იმ უფსკრულიდან, სადაც ის აღმოჩნდა ისტორიული ბედუგუმართობისა თუ მართველი ელიტის დაუდევრობა დანაშაულებრივი კაციჭამიური ძალიან დიდი მადის შედეგად რის შედეგებსაც თვითოული ჩვენგანი და თვითოული ჩვენი ოჯახი და თვითოული ჩვენი ბალახი და თვითოული ჩვენი ხე გძნობს დღესაც. შესაბამისად დადგა გამარჯვების დრო. აი ახლა აქ თქვენს თავში იყო წამძღვარებული ასეთი ფრაზა რომ თანაგუნდელებისგან მიტოვებული. არავითარი თანაგუნდელებისგან მიტოვებული მე არ ვარ. აგერ ჩემი გუნდი თუმცა თქვენ იცით, ჩვენ ვისაც გულისხმობთ, ჩვენ და საბოლოო ჯამში
ჩვენ ვართ იმ დიდი და დაუმარცხებელი გუნდის წევრი, რასაც ჰქვია საქართველო. ივერიის წილხვედრი ქვეყანა. Ჩვენ აი იმ გუნდის წევრები ვართ და ის არის ჩვენი პარტიაც, ის არის ჩვენი სალოცავიც. Თქვენ იცით ბატონო შალვა, მე ვისაც გულისხმობდი თანაგუნდელებში, თქვენს უძველეს თანამებრძოლებს, რომლებმაც ოქტომბრის არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე თქვენ დაქტოვეს და შემდეგაც მიყვამას რამდენიმე კაცი. Თქვენ მათ აღარ თვლით თანაგუნდელებად. გიორგი, 20 წლის მანძილზე საქართველოში შეიმსხვრა და ისტორიას შეეწირა ათეულობით პარტია, მათ შორის მართველი და ერთადერთი პარტია, ერთადერთი გუნდი, ერთადერთი ძალა, რომელმაც გააღწია აისბერგებს და დღემდე ქვეყნის სადარაჯოზეა, გახლავთ ლეიბორისტული პარტია და თქვენ ამით კანონირად უნდა იამაყოთ. ეს პარტია ყოველთვის დარჩება ქვეყნის სადარაჯოზე და მას დაშლა არ უწერია. იმიტომ რომ იდეა ჩვენი, იდეა ეროვნული დამოუკიდებლობის, სოციალური თანასწორობის, იმისა რომ ღარიბი იყოს დაცული და მდიდარი გაკონტროლებული, არის საკაცობრიო ფენომენი და მსოფლიოს ისტორია სწორედაც ამ პრინციპებზე აწყობილი. ყველა ომი, ყველა რევოლუცია იწყებოდა სწორედაც აი ამ პრინციპების დარღვევის გამო. Რა თქმა უნდა, мотиваცია იყო სხვადასხვა, იქ ბოლშევიზმი, იქ ფაშიზმი, იქ იაკობინელობა თუ ჩარტისტული მოძრაობა, მაგრამ ყველაფერს საფუძვლად ედო სოციალური უთანასწორობისგან გამოწეული ხალხის რისხვის შედეგები. ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ 27 ოქტომბერს ყოველგვარი რევოლუციების გარეშე მოახერხოთ გაბატონებული კლანის გაძევება პოლიტიკურ მოსავლეთში და უნდა შევძლოთ დავიბრუნოთ ქვეყნის მართვის სადავეები, უნდა ყველაფერი გავაკეთოთ, რომ წართმეული დაბრუნდეს თავის კანონიერ მესაკუთრესთან, ქართველ ხალხთან. თუმცა კლასი, რომელსაც თქვენ გაბატონებულ კლასს ეძახით, ჯერ მხოლოდ ერთი წელია, რაც ხელისუფლებაშია. თუ თქვენ თვლით, რომ ეს გაგრძელებაა სხვა ძალების, რას გულისხმობთ გაბატონებულ კლასში? ადრე ხომ არ არის ერთი წლის შემდეგ უკვე გაბატონებაზე საუბარი? პრინციპში ჯერ ერთი წელიც არ გასულა. Მოგეხსენებათ, ფეოდალიზმი გრძელდებოდა რამდენიმე საუკუნე თუ არა ათასწლეული, ხო? Და ის ფეოდალი შობდა ახალ ფეოდალს. Ის კიდევ ახალ ფეოდალს, როგორც ბიბლიაში აბრამშვა, ისაკი, ისაკშვა იაკობ, ხო? ეს ჩვენი ბატონები შოავენ ახალ ბატონებს ყოველ არჩევნებში, გაღალბებისა და ძალადობის გზით. Მე ვერ ხედავ ვერანაირ განსხვავებას შევარდნაძის რეჟიმს, სააკაშვილის რეჟიმს და ივანიშვილის რეჟიმს შორის. Ისინი იყვნენ თანაგუნდელები, ისინი აფინანსებდნენ და აძლიერებდნენ ერთმანეთს, ისინი ერთად ტკბებოდნენ ქვეყნისგან მიხოჭილი სიმდიდრის მითვისების პროცესში და გადანაწილების გემოს ერთად, ასე ვთქვათ, ადეგუსტირებდნენ. შესაბამისად, მათ შორის არანაირი განსხვავება არ არის გარდა გვარისა და სახელისა. Და თქვენ ხშირად ამბობთ, რომ სული არის ერთი და იგივე. ეს არის სიცრუე, ეს არის ზალადობა, ეს არის მოტყუება, ეს არის ხალხისთვის პირში შალის გამოვლება, ეს არის უსამართლობა, ეს არის სიღატაკე და ეს არის ის ყველაფერი, რის მოწმეები ჩვენ ვართ. თქვენ ხშირად ამბობთ, რომ მსგავსება ამ ძალებს შორის იმაშიც არის, რომ ყველა ებრძვის შალვა ნათელაშვილს. რატომ უნდა გებრძოდნენ ისინი? რატომ ხალხართ მათ მიზანში ამოყვანენ? ამ გლის ხროვისთვის, რომელიც ქვეყანას მართავს უკვე 2000 წელია, ჩვენ ვართ უცხო მგელი. ჩვენ ვართ ეროვნული მგელი. Rasat cu mine, să ne vadă Mgeli, ies legendarului, scovelul. Da, bune prive, isini, stiloben, sagutari, hrovi, sarmonia, da, simșudu, arda argion, de simșudu, de șeleba, da, argoas, holodam, holod, ce nigam ucenit, radganat, ce n. Pirul rikši. Ahuat gent, rusetan, uizo, uktert, obaz, da, bunem, ruset, da, gargul economicul bazar. Auzirebla, da, soft, ganatlebas, biugeze, mačuri sumagles, ganatlebas, ორივე საფეხურს და აუცილებლად დავსვათ ბიუჯეტზე გადაუდებელ სამედიცინო დახმარებას. ჩვენ აუცილებლად დავწევთ ყაჩაღურ საბანკო პროცენტს. ჩვენ აუცილებლად გავაჩერებთ ბინებიდან ასეულ ათასობით ადამიანის გამოსახლების პროცესს, რომელიც აიხლაც ქოჩლაძის დედას ასახლებენ ბათუმში, რომ მოკლეს ბავშვი აი ამ წუთებში გულქვათ და ცივათ, როგორც ჩვევია აი ამ რეჟიმს. ჩვენ აუცილებლად აუგზალავ საქართველოს მიწების გაყიდვას უცხოელებზე. ბატონო შალვა, პირველ რიგში რამდენიმე პუნქტი და სასოფლო სამეურნეო დანიშნულების. დიახ, რამდენიმე პუნქტი, რომელიც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ, აუცილებლად დავიწყებთ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მითვისებული ყაჩაღურა წართმეული ანაბრების დაბრუნებას და დავიწყებთ ამას ჩვენი უფროსი თაობიდან. სწორედ.
tundat sana prebi, tundat cis puncte de romeli cu un chamotat răsăt dărginăs. Saidan moi tânt cu un amtâns. Rogor și avse piuțept. Am cu la frică. Chemi prezident obispir obiși. Art certi cartuieli jariscăți aribzulep să cartuielos paglebs gare da. Avândan gamul cu un samhedro contingent. Atunci șaba, Saidan moi tânt finanțeps. Am cu la frică. Amas moi tânt cartuieli guli. Eronuli guli da. Pirul ricci. Igos guli. Igos tabli da buzi Bagdadidan mova. Igos guli. Da tanha da finanțe mova. Tundas ikidan movitant ro bolo sam tveshi parlamentul da finanța saministrom 30 milioane gainatsila premii sahit. Ais premii agar gaitsema. De 30 milioane eqopa jandatsvas da umagles ganatlebas ro bashobs tebetiats miutsvet eqopa. Magram amat ar undat es, amat undat sakutari jibiske moaktsion qolaperi. Gaixsenet Ivanishvilis pirveli gankargulobam mtavrobis khemzgvanlis postze ra iqo gaxsenet. Sarezervo fondidan romelis ganqutmulia mitsizruli dazaralebulebis dasakhmareblat 1 milioni gamouqo tavis partias otsnebas da me 2 milioni gamouqo natsionalur mozdraobas ai kohabitatsia rodis daiqo chven davamtavrobt kohabitatsiis proces megovrebo ertkhel da samudamot da qela dajdeba tumtsaga batomo sabraldebo skamze da svatashoris me shegaxsemt rom tanxis natsili romelis tiki dazaralebulobs gamoeqot es iqo biznevanishvilis pirati tanxebi Ara, saubaria, sarezervo fondze mtavrobis, romelis Ivanishvilis gapremierebamde, biudžetit iqo damtkitsebuli, da maselodebodnen, dazeralebulebi setqvit, tsqaldidobit, metsqerit, da bunebrivi mouvlenebit tu seismuri rxevebit, da aseti zalian bevria samtsukhorot sakartveloshi, da ager usholo Tbilisi, Chughuretis rayoni tavze guengreva, agar aris saubari Sachkhereze, agar aris saubari Kakhetze, sadats zalian gakhshir da mitsizrobi, agar aris saubari Samegreloze da Guriaze, romelis tsqaleka mteli zapkhulia tsvimamda tsqaldidobam, da Ivanishvili garet ver gamoiqvanet, sanam urekshi mis chishkartan ar mevida zgva, mere gamoikheda ra khdebo ikitkha. Premieri, romelis Vimeoreb, idzineb, sagamu satsadze, da ekusadze, igudzebs, ro ioga gaaketos, namdulot premieris garda qolaperia. Prezidenti, romelsats zinavs, tvitprinavshi, da tsxovrobs haerši, is sakartvelos prezidenti ar sheileba iqos, sheileba haerši ragatsa arsebebis prezidentat avirchiot. Chven gvinda mitsieri, erovnuli, guliani prezident da maqs pretenzia aseti viqome. Ისე როგორც ეს ხდებოდა საუკუნეები, მაგრამ საქართველო იქნება დამოუკიდებელი, ამაყი, არასოდეს არ დათმობს აფხაზეთს, არასოდეს არ დათმობს ცხინვალის რეგიონს და ჩვენ საბოლოო ჯამში ყველა ერთად ვიქნებით. ბატონ შალვა, თქვენი მიმართულება საგარეო ვექტორი ცოტა დამავნებელია ამ შემთხვევაში, ვინაიდან თქვენ ამბობთ და ხაზს უსვამთ ამას ხშირად, რომ ამერიკასთანაც და დასავლეთთან ზოგადად აპირებთ ურთიერთობის შენარჩუნებას, დალაგებული ურთიერთობის და შესაბამისად რუსეთთან ურთიერთობის დალაგებას. ამავე დროს ამბობთ, რომ ნატოსთან თანამშრომლობა უნდა შეწყდეს. პრინციპში ქართული ოცნებაც მაგალითისთვის რომ ავიღოთ, ამბობს რომ ორივე მიმართულებით ურთიერთობა უნდა მოწესრიგდეს, მაგრამ თქვენ ამ პირობებით როგორ აპირებთ ურთიერთობის დალაგებას ორივე მხარესთან ერთად, იმიტომ რომ ეს დილემა ყოველთვის რჩება, რასაც ორივე მხარეს გვინდა რომ იყოს მოწესრიგებული ურთიერთობა. ალბათ ჩვენი ხალხი კარგად ხედავს რომ ბოლო დღეებში კონფლიქტის მიმდებარე ტერიტორიაზე დაიწყო გადაღობვითი სამუშაოების აქტიური ეტაპი. Და ალბათ იმასაც კარგად ხედავს საზოგადოება, რომ შალვა ნათელაშვილის მეტი იქ არც ერთი პოლიტიკოსი არ გამოჩენილა და პირველ რიგში ესახება პრემიერს და პრეზიდენტს. შავდივარ, გადავდივარ ღობის იქით. Გუშინ გადავედი. ოფიცრებს ველაპარაკე და სხვათაშორისე გარუთქვი არც ერთ ტელევიზიას რომ მე ვიყავი ღობის იქით გადასული და არა ღობის აქეთ. Ორივე მხარე ჩვენია, რა თქმა უნდა, მე მათ გასაგებად უთხარი, რომ ეს არ არის ეს არ არის ის გზა, რომელიც ტაძართან მიგვიყვანს. Ჩვენ უნდა ყოველგვარი საზღვრები მოვშალოთ. Tkveni turistebi unda shemoviden ak masobrivat, chveni produktsia unda gamoides ik masobrivat, svatashori sasizuebit chamoviden, rogorc es traditsiulat khdeboda, da gadaetsi tkvens khemzgvanelobas Moskovshi, ro nu imokmedeben am tsutieri tsqenit, butiaobit da akhali Berlinis kedlebis mshenebloba aris sruliat uazroba, khalkhebis gaertianebas ver shiacherebs, veranairi zgude da veranairi kedeli, minda gitkhat ro mat momisvines,
მომისმენეს და იმედია თავის ხელმძღვანელობას გადაცემდე. თქვენ რეალურად რამდენად გიცხადეთ რომ ამას შეიძლება რაიმე შედეგი მოყვეს? დისში ჩვენი ჩასვლის შემდეგ ახლა მე არ ვამბობ რუსების შევაშინე, ასეთ რამე ვერ შეძლო გაცხობრება ვერასოდეს. მაგრამ დისში ჩვენი ჩასვლის შემდეგ შეწყდა ეს სამუშაოები, როგორც ჩანს მოვერიდან ზედმეთ ხმაურს და ასე ვთქვათ პიარ პროპაგანდას გაეროს გენერალური ასამბლეის წინ. მაგრამ აი დვანში ძალიან რთული მდგომარეობაა დღეს უკვე გადაუღობეს ადამიანებს არამარტო ეზოები არამედ სახლებით სამი სახლი მოყვა იქეთ. რაც იმას ნახავთ, რომ დვანშიც უნდა ჩახვიდეთ მაშინ. დვანში ხო ვიყავ, მე გუშინ იქ ვიყავ. გუშინ დვანში და დვანში, მაგრამ აი ასეთი დროებითი შეჩერება არ მოიყვანს გაზაფხულს. სამუდამოდ უნდა შეჩერდეს საქართველოს დახლეჩის პროცესი და მე ვარ გარანტი, რომ ეს პროცესი შეჩერდება და დაიწყება გაერთიანება. როგორ ბატონო შავა? და ვერც ერთი ვერ ჩამოიყვანე. გიორგი, ვერც პრეზიდენტი და ვერც პრემიერი გუშინ პირდაპირ უთხარი ტელევიზიით, არ ვიცი რა გაუშვეს თუ არა, რომ ჩამოდით. აგერუთ გავარ ღობის იქით. არავინ არ იყვინება, არავინ არ კლავს, არავინ არაფერს არ ისვრის. ფეხს არ დგავენ გარეთ. გასაგები ახლა პრეზიდენტი ბრძანდება ნიუ-იორკში. მაგრამ პრემიერი სად არის საინტერესოა? რატო ერთხელ არ დაინტერესდა? კარგი, არ ჩავიდა კონფლიქტის ზონაში გარკვეული საფრთხის შეგრძნების გამო. მას ხო შეუძლია გაიაროს საქართველოს ქალაქებში, სოფლებში, ბაზრებში, ბირჟებზე და ხალხი ხო ეტყვის იმას, რომ რატომ გვითხარი სიცრუე? რატო გპირდებოდი ვალების გადახდის გადავადებას? რატო გპირდებოდი დენის ტარიფის განახევრებას? რატო გპირდებოდი ბენზინის გაიაფებას? რატო გპირდებოდი ყოველად გაზის შემცირებას? რატო გპირდებოდი წყლის გადასახადის გაუქმებას? რატო გპირდებოდი სამუშაო ადგილებს? ასეთი დამპირებლები კი ყავდა, აგერ შეურნაძე დაგვირდა მილიონ სამუშაო ადგილს და მილიონი უმუშევარი მივიღეთ, ან საზოგადოებრივად გაქცეული მილიონი ჩვენი მოქალაქე. ასევე ახლა ტყუილებში და დაპირებებში მიშას რომ ბადალი არ ეხავს, ახლა მას აქვე ვაღიერებ და შესაბამისად ასე რა განსხვავება იყო? ახლა ხალხი ციხეში იხოცებოდა და აწამებდნენ მიშას დროსაც და მინდა გითხრათ რომ ეხლაც აგე კირტავა ქუთაისის ციხეში საშინაო ნაწამები მიუსვენეს მშობლებს. ხო, რეჟიმი არ შეცვლილა, იგივე თანამდებობის პირები, იგივე სული, იგივე იდეოლოგია, იგივე საშინაო და საგარეო პოლიტიკა. შესაბამისად 27 ოქტომბერს შემოძვირფასებო, შემოამაყებო და შემოლამაზებო და მე მინდა გითხრათ რომ საქართველოზე ლამაზი ხალხი, საქართველოზე ნიჭიერი ხალხი, საქართველოზე მებრძოლი ხალხი დედამიწის ზურგზე არ არის, არ დაბადებულა და არც დაიბადება. ჩვენ თუ შევძელით გაერთიანება, ვერანაირი ძალა წინ ვერ დაგვიდგება. ამიტომ ერთხელ და სამუდამოდ ყველას მიუჩინოთ თავისი ადგილი ჩამოძვირფასებო. თქვენ აღნიშნეთ მაპატია გიორგი გადაცემის დასაწყისში, რომ კიდევ ერთხელ ცდის ბეცო პრეზიდენტის პოსტზე. მინდა გაგახსენოთ, რომ შალვა ნათელაშვილის პროფესია არ გახლავთ პრეზიდენტ მაძიებლობა. მე მხოლოდ ერთხელ ვიყარე კენჭი პრეზიდენტის პოსტზე, ეს იყო 2008 წელს. და სხვადასხვა წავაგე, იმიტომ რომ მაშინ ოპოზიციური ხმები წავიდა, ბატონ ლევან გაჩეჩილაძეს და მე ეს არ გამოპროტესტებია, სწორად წავიდა იქით. იმიტომ რომ იქ იყო გაერთიანება ოპოზიციური და სხვა განწყობა იყო საზოგადოებაში. ეს არის მეორე მცდელობა და მინდა გითხრათ, რომ არანაირი პრეზიდენტო მაძიებელი არა ვარ. მე ვარ ჩემი ქვეყნის ბედნიერების მაძიებელი და ბედნიერებას ვიპოვიტებ. ბატონ შავა, როგორ ფიქრობთ, როგორია თქვენი შანსები? ვიდრე თქვენ მიპასუხებდეთ, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ და გავიხსენოთ, როგორი იყო თქვენი შედეგები, თქვენი პირადად და თქვენი პარტიის შედეგები ბოლო არჩევნების დროს? ანუ ბოლო არჩევნები ჯობია არ გამახსენოთ, მართლა წავაგეთ ბოლო 10 წლის განმავლობაში ჩვენ შეგვიძლია ეს გრაფიკულად ნახოთ. აი 2004 წლის არჩევნებზე ლეიბორისტულ არჩევნებს საპარლამენტო არჩევნები იყო, 6%-ზე მეტი ჰქონდა, 6.5% ჰქონდა თქვენს პარტიას 2008 წელს, უბრალოდ თქვენ როგორც საპრეზიდენტო კანდიდატი. შემდეგ საპარლამენტო არჩევნებში ისევ 2008 წელს 7%-ს გადააჭარბა თქვენმა შედეგმა და მოულოდნელი ვარდნა 2012 წელს 1.24%. პატარა კომენტარი შეიძლება, ხო? პირველი სამი შედეგი არის გაყალბებული. 15%-ზე ნაკლები არ იყო არც ერთ შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ აქ შედეგი ბევრად უარესია, ეს გაყალბებულია ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოს 2008 წლის 8 ივლისის ვერდიქტმა. ჩვენ ერთადერთი პარტია დედამიწის ზურგზე აღიარებული ვართ არჩევნების გაყალბების მსხვერპლ პარტიად. ამდენად ეს უკვე ჩემი აზრი კი არ არის, ევროპის სასამართლოს დასტურდება. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ის შედეგები ბევრად უფრო მაღალი უნდა იყოს? კი, ეს სამი გაზრდა, რა თქმა უნდა, 15%-ზე ნაკლები არ იყო, მაგრამ აი ეს შედეგი თუ არის გაყალბებული, ეს სწორია. აქ მართლა ამ პროცენტმა დაგვიჭირა მხარი, რა მოხდა იცი? მე უყვარდი და ხმას აძლევდა ნივანიშვილი. ჩვენ ეს მოვისმინეთ იმ ქალის მსგავსად. მაგრამ სიყვარული არ იკარგება. ამიტომ ეს სიყვარული ახლა მოტრიალებულია ჩვენსკენ. მე აქვე დავამატებ, ვიდრე გავაგზავნებთ ბატონო შალვა, რომ 2003 წელი ჩვენ აღარ შევიტანეთ ამ გრაფიკაში, 2003 წელს 17%-ზე მეტი მიიღეთ თქვენ. მაგრამ მეტი არ ვიცით, მაშინ ახლა მეტი არ ვიცით. მიშას ის გაყალბებული იყო. მაშინ რევოლუცია დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, რომ დღეს აი ამ სტუდიიდან ავდგებოდით, ჩავიდოდით ლიახში,
ჩავიდოდით კოდორში, როგორც მინიმუმი, თუ არა სოხუმში და ცხინვალში. Ai im revoluții, ședegem suimcuit, ce întrez duanși, dar dici, dar ce ne scoală pe riunda, ca vanilzot, dar sorry, dar scunami ca muiton. Ragațele, tu amis saputzos, amis tkmis saputzos, dobro gust cu întcuit, sicuarul ișe, but real de bar, da, ik argeba, da, ahlat cu ragaț, casa cu ședeg smirept, cu întcuit rog, tu arceveps, ca albeben, ca albeps, sunt hauroba, mașin halhi gamua gare, cu un amutrum, cu lați în arce, nebi pacto privat, ca albebuli, iho, sadaris, cu un diamul ce veli, rat, omar gamudiu de is manam de. Cucașii de rat, omari sau de tavis, cu rat, om gamua is ahlat, rat, om cerat, cu un am. Mi-ar uisit cu era informație, ca tu magram tu inimia, mitingevi specialiste, da, tu inimia, mitingevi de gamudiu de halhi, e sigur, șalvana teleșulă, leboristul partie. Taicet, bușiro, ceamuida, mașina, atiatascațiani, mitingi, rocecion, rustaveli, gadauketet, aihla, șirat, axasa, ciloclipa, dicta, is Washington, Washington, ștefi, sahlisti, rodgavarmeda, taunui dictatez, vidzahi, da, es amazei, cinis, halki, magram, mida, mogat se notro, es arikos, asa, ciloram, meruar, gadameketa, rustaveli, bușis, vizitis, dres, șuen, huela, sertat, meruar, gameuso, americul instanție, informație, viturah, debodag, dar aha, namanar, gađira, romar, damecu, Washington, și Tetri sahlis sin, Amerikis prezidentis kabinetdan 30 metrchi, ai aseti tavganceruli mitingebis daunvi dikteitebis shadareba, da amertsmunet, rom Ivanishvili ki ara, 100 Ivanishvili, Saakashvilis damartskhebas ver aghierebinebda da mokhteboda itsit ra. Ivanishvili sasakhlis shushis namskhrobs tqvari chaitanda Bakoshi. Raz daemarta tskhonebuli Badris televizias da mis sitsotskhlesats ki. Badris uprometi puli khonda. 13 miliarde, dar Berezovski s-a înertat, că de upromete. Magram, Americii sunt fardacera conda, Saakashvilis. Vința ar trebui să fardacera. Tkuenma, Mona Morchilma, Shalva Natiashvilma, da me Madrova Suschadep, Americii sunt dreamandele administrației s-a misat. Și s-a misat. Isro, Saakashvilma, Aghiera, da Marcheba, Esaris, Laboristul Partiis, da Shalva Natiashvilis, da Msahureba, da Imasat Zverbznov, Ivanishvili, Romisi Gaprei Mireva, Choen Dam Sahureba, Choen Halhis, Tavda Debulib, Zoli Shadegia, Memaxos, Belagerak Zis, Meda Bela Vigavi, Tetri Sahlis, Ciro, Ces, Miting Gitske, Bodada, Roșev, Hedehla, Periare, Duhla, Memicioul, Ura, Miting Gitske, Ugoi, Ramis Magizgari, Shahar Chemizlia, Igd Ganan, Sniperebi, Tetri Sahlis, Tauze, Erti Nervul, Adruai, Kniu, Heli, Shelebra, Ramis Moicio, Noda, Igd Zalin, Suda, Dam Tarde, Zescola Peri. Sofloși sau că trebuie să usăptuie băiță sau imperimetrus. Da, erticuri, șemdeg, ai am daun vii dictatez meeting-i dan. Zustat imadgilas, zustat imadgilas, dai cires, Washington izmeri tavisi ori muadgili turt. Mi da gitrat. Imitoro bi uge ce umțires, ragața dima za proteste, ragața zedmetat ițelkes. Am denat, is rasat ce un vagetebdit, teli partia, teli aici ce mitanem pe buzolobi, esi cu tauganțirua, esi cu sakartvelos, sakurthevelze, mitanili, Lampari, Santeli, de ce am zădor, Davidson, Sakartvelo. Ce s-a pamisat? Saidan, Lambobro, ratingul vom scola de Magarda, Sigurul Dabunda. Mehla, Dabrundi, Imeretidan, Manam de Moviere, Acearam Trianat, Guria, Samegrelo, Imereța, i-am drepșiu, am taurept. Da, pizapir, Mindor Velebis, Halhi sunt cu Momak Suaia, cu el a zădit rednic, Halhi sunt cu Alebia, Roșie cu Debianda, Mogepere Bianda, Tais Dagi Kraven, Ar Dagi Kraven, Magra Mainz, Aura Mudis, da, devet imcuci, i creating, da, cu la peri Gasa Gebia. Ce s-a bătut? Sua candidateps. Ara, sua candidateps, am asuat schadeb. Gasa Gebat, Trevan de Lobise, da, istorie stinașe. Unsi are singebat. Modis, vi s-au văzut candidate. Da, vela na iriga mu kit hobi da analize bi, rasat sa es pulze gaki dule. Usin diso ma patiet literatura lui sitkoa, experte bi, politologe bi, sociologuri, sa agento bi, ake tebe, ne govrebo esari biznesi. Am tkoe rejtike psa rendo. Esari urcui biznesi, tvite uli, ai meru še uko eto, gamu kit hoa, asiatasi dolari unde gada uhado, rom damce rom pirul meori adginze. Amas, vera s-o des vera ghicebit, sam șoblos, gam ghiduele voda, pulma zieble bo. Ratingi, ari s-halhi suli, da halhi zguli, romesat cu un vega ghicebit. Atunci așa va. Da, ne mi-a ghicebit, Gheorghi, bare mama s-a dat și rebit. Sau sia, banere bit, da, Mitracuia, reclame bit, Sakartvelos, cuce bit, da, chide upro moi mateps, es procesi sam cuharot. Ai es aris, mi-o gobrebo, is puli. Romelis, tu ești mocpare, sam slăbis gamolovași. Impulis, patare națiunii, gadmuhare, sehla, ofise bistuis, banere bistuis, billboard bistuis, sa televizor reclama, i si trahis, erti cuti, huti atasi dolari, sami atasi da huti atasi dolari amde. Kac mu nebt, tu rame puls vișovit, arts reclamaze, arts ofize, arts billboardze, arda i harđeba. Ka obzamnit, hvela za gaci rubulevzda, hmertima gașovit.
Ai sicine va colaz vizirecla. Baton Shava, ramdenat concurentul unarianat tulit tkuen sakutar tavs, ai am billboardebis autorebis cine aubdek. Vis tulit tkuen tavar concurentat. Memi da gitkat ro chemi tavari concurentia danashaulebrivis sistema, romelis aghmotsenda danashaulze, romelis aghmotsenda sakhmtsipo ukanono gadatrialebis shedegat da ai ak chuen gvesreba kartuli eronuli mozdroobis patriarchi. Baton ziad gamsa khurdias ertguli ughalato tanamebzoli romelsats ar gamouqenebia ziadisto varasodes puris talonat da mandati ar gamouqenebia baton Guran Petreshvili age baton shavat ai ikidan danashaulebriva dagmotsenebuli sistema romelmats samokhalako omit ukanone sheregebuli formirebebit sisxlit qlit kveqnis gaqidvit shekhna es gabatonebulta 300 katsiani kasta 300 ojekhia Sakartveloshi, Sakartvelos problema, meti kera. Im 300 ojakhishi midis es shemosavlebi. Es 300 ojakhi gaqofilia partiebat, fraktsiebat, vitom ak ertmanets chamen, ragatsa yustitsiis saministroshi registrirebuli aqt gaertianebebi da blokebi. Sinamduleshi chemozulpasebo mati tsorshvili ertad epitsxeba Kanaris kunzulebze mzes da ertad igebs ekhla im garujvis shesanishnav shedegebs. Mati pulebi ertad inakheba Mahetenis bankebshi da es Marshallis kunzulebze. Mati Şuile bietmane de corțin de bine, dar cueni tu şe vor zlatan sizet. E tu un goi mii, într-o puliară. Cu atât vii cit vina arșemova. Ha? Zlat da sizet. Are rat că mă unde este bogată ce arbe bolii, mă-mi da gitrat rom. Sakartvelos, mi-a arăsat de sarco partea evat, mi-tu mete zlebs da sizeps, isin cu ala cueni şuile bieren, isin unde gambraude, isin unde unem şoblev zău câte sebe, sucer nu mi bazum şoblev, scarci nu mi bazum da, tavisi cargi da amator, dar mă-mi da gitrat rom, mai zalian cirat cuteva, adgilebze, pretenzie biro, ai cuen, cea graveru, naționale bi vihavit, rigiti halki gamodis, a noțiune ba vihavit, tu că oțiune ba zece rozul agresia, e zbune priu, e mitore, hlamde nitru ulebis, ponze, sapnis buștevis gaskde, si truda, halkis reacția, absolut urat, bune priu, da, mă minda Sakartvelos utkhra, ce mă zurpasebo, eg naționalibits, da, eg oțnebats, maxoplebshi da kalakebshi, cuen savit motqovebulebi arian da cueni natsilia, cuen aim bandastan guak sakme zevit, is ari cueni saerto moținamdege Danarcheni, ყველა ერთად უნდა ვიყოთ აი ამ დიდ ბრძოლაში, რასაც თქვია, ფინგორი საქართველოს. ბატონ შავა, თქვენ ახსენეთ ახლა ოცნება, ახსენეთ ნაციონალები და კონკრეტულ სახელებს არ ამობთ, მაგრამ მათზე ისაუბრეთ. Არის კიდევ ერთი ძალა, ვისი ბილბორდებიც მრავლად არის ქალაქში. ნინო ბურჯანაძის გუნდი. Ამ გუნდზე რა სიტყვით? Მე არ ვიცი, გუნდი შექმნა პოლიტიკაში არის რთული პროცესი და მას ზოგჯერ ათეული წლები სჭირდება. Ალბათ ეს გუნდი თუ არსებობს, ასე ვთქვათ, მას წინ ელოდება სერიოზული გამოცდები, მაგრამ მე ვიცი გუნდი თქვენს მიერ დასახელებული პიროვნულად ჩემთვის პატივსაცემი პიროვნების მას ერქვა მოქალაქეთა კავშირი. Შემდგომ ამ გუნდმა მოაწყო შიდა სასახლის გადატრიალება და მოიყვანა მიხეილ სააკაშვილი პრეზიდენტად CNN-ის პირდაპირ ეთერში ვარდებით ხელში. Ის ვარდები რა ეკლება დაუჯდა ჩვენ სამშობლოს, ყველამ კარგად ნახეთ. Შესაბამისად, ყველამ უნდა აგოს პასუხი იმაზე, რაც გააკეთა და პასუხისგებლობა პირველში გამოიხატება იმით, რომ აღარ გქონდეს ხელმეორე პრეტენზია პრეზიდენტობასა, პარლამენტის თავმჯდომარეობაზე და ლიდერობაზე, როდესაც ერთხელ ქვეყანა დაღუპე და ყველაფერი ჩააფლავე. Ai să-i ce-mi azi, colena e ramgor gunde. Ramdena da ricom, spune Nino Burgeanaz, sunt concurentat. Ramdena? Ramdena da ricom, tu mai sunt clear concurentat. Nino Burgeanaz. Mego brebo, ce-mi concurentia, ce-mi eris daman greveli, ce-mi teritoriul vis dam cargavi, ce-mi halhis gama hahri bebeli, tana șaule brivi sistema, da mizgan șovili, pet cruli șuile. Ramdeni. Și să vă amintesc, mă goare să arăt ce Magram, es am sistemul sclortebie. Vinari, ane se da să ahelet. Tu ești ale gardadisit. Cohabiti rebuli, cohabiti rebuli, politicuri zalebi, am politicuri zalebi, roblisa, certa de zinada, certa ce am de, am cohabiti zalebi, certa de angreude, ce s-a iertat sam șoblus. Vinari, tu ești ale gardadisit, vinari, ane se nehla. Nu, Aruci, mă șem scovoda, piradat, batoni, es batoni, romelic, bizina Ivanișulmaț, am oare la prezidentul obis candidatat. Gahdat, aramatul India este puțin de bine, iar un nerviul pentru India are să urgăm cu lipsa tarifso. Aramet, revoluționarul comitetul este sevri, romelmat s-a acasul, mă iubesc, el este suflebași. Cargi șeț da mașin, ho? Tu mi-ți șeț, tu mă trameți la unde șeț leba. Dar arăs, frunzul român a sac și aset, serozul s-a gătit hemze. Șemdgom, șemdgom, Erzo, universitetul este jipas rectori, da, usirțul ăla, tatra, ăla, da, studenteps. Vin spuls armiutanda, mas ucerebda studenti status.
Mă mgoni aseti gulkhva prezidentebi chven uge qvda da agharagis gasamageba da gaotkhmageba angori personas. Rogor? Amis faktebi arsebobs damadasturobelia. Nu axet jipashi ramdes studentat cheuchera studenti statusi imis gamo ro misim shoblebi ar mushaobden bavshi shimshil tkvdeboda ar konda gamis gasatevi tbilishi da puli ver mitana. Es ari aseulobit bavshi aseti. Chven gvinda guliani khelisupleba megobrebo. Guliani siqvarulis avse dara gulkhva carieristi, da, s-a bolos jamși, ugulo da usulo. Ce să vă amisat? Mă suls da guls, am candidatură și vreau hedav, tu îmi hedavs, kibotonu, gagatarept, magram ședegebze, ratkundu, mă șarșel, pasul vago. Am asta nave, da, ne bota vehla personal lugarčev, s-ar mi dehla, peronul ăsta, vinimesc ramiu vatkinu, i se dați, atas ragațas, mă vreau să fiu concurente, vidă, mă dau bine, mă zirita dat, cu et criticas, stilop holmero, ca dau paro, groteskit, subuki umorit. Rata ძალიან არ დავამძიმო პიროვნებათა ისედაც დამძიმებული ბიოგრაფია და ყოფა და ზოგიერთი ამასაც ვერიგებს სწორად. Ეგ არაფერია. Მთავარია, მეგობრებო, რომ მე ჩამოვედი როგორც გითხარით საქართველოსთან. Უამრავი პრობლემა, რომლის გადაწყვეტას ელოდება ხალხი. Არ შემიძლია აი აქ თქვენს მაღალ ავტორიტეტულ ტრიბუნაზე არ თქვა, რომ მაჭახელას ხეობას ვკარგავთ. Ეს არის 64. 64, რომელიც ჩვენი საერთო სიმდიდრეა. Იქ უპასუხისმგებლო ადამიანები აშენებენ ჰესს და თუ ეს ჰესი აშენდა, გვერდზეა თურქული ჰესი. Ეს ხეობა დაიტბორება წამოა მეცხერები და ადამიანებს აქ რუსმა ოკუპანტებმა გაუყვეს ეზუები და იქ ეკონომიკის სამინისტრომ გაუტარა წითელი ხაზი ეზუებში. Ისევე როგორც მთელი საქართველოს სავაჭრო სისტემა და ყველა ჩვენგანი ქუჩაში ვართ გასული რაღაცას ვყიდით. Შეწუხებულია ფინანსური ინსპექტორების თარეშით. Შემირცხვენია საბჭოთა ობეხე. Შედიან რაღაცაში გამოიჭერენ, რაღაცას სწორად ვერ ამოარტყავს ის ბებია, გამყიდველი და აჯარიმებენ და ამითუნდაც ბიუჯეტი შეავსონ. Არ შეხრჩებათ, აი მუკარნო დამოღებულ თანხებს ისევ დაუბრუნებთ იმ გაჭირვებულ მოაჭრებს, რომლებიც წელზე ფეხს იდგავენ, რომ ეს გადიდკაცებული მინისტრები შეინახონ. Ისევ როგორც ვანის საავადმყოფოში, მე უნდა გამოიყენო თქვენი ტრიბუნა ეს ეროზული საკითხია, ვანის საავადმყოფო ინგრევა, იქ პაციენტის დაწოლა აღარ შეიძლება და ამდენად თავისუფალია შენობა, მაგრამ შიგნით ყოფნა თანამშრომლებისთვის არის საშიში და ულამაზესი ექიმები გარეთგანან ეზოში და იქ არიან მზად რომ იქიდან აღმოუჩინო სირცხვილია ბატონ სერგენკოს თხო გამობზანდით კაბინეტიდან ნუ ბაძავთ თქვენს პრემიერს ჩაბზანდით ვანში და ნახეთ ადგილზე რა მდგომარეობაა ისევ როგორც მაპატიეთ ბარემ გიორგი არ მინდა რომ ეხლა მნიშვნელოვანი საკითხები გამოუჩეს ბოდიზ გიხდით ისევ როგორც ჯვარზენზე ის ხალხი ვინც აშენებდა არამარტო ენგურხეს არამედ ასუანს და მსოფლიოში უდიდეს ელექტროსადგურებს, რომლებიც ჩვენი ინტელექტუალური პოტენციალია, ცხოვრობს გაზის გარეშე, წყლის გარეშე და უგლამაზესი ბავშვები არიან ინტერნეტის გარეშე. Მე ძალიან ვთხოვ პრემიერ-მინისტრს, ხო გვპირდებოდა მილიარდი დოლარი ჩადება სოფლის მეურნეობაში და გადაგაგდოდა მოგვატყუა. Ეგ აპეკის მე კი გაუბნებოდით, რომ ზამთარში თოვს არ მოგცემთ მეთქი, წუწკია, მაგრამ მინდა მიჯერა მაშინ, ხო? კეთილი ინებოს და აი ეს გადაუდებელი სიგდვილის სიცოცხლის საკითხები. Ჩვენი ხალხისა მოაწეს რიგოს ისევე როგორც იმ კონფლიქტის ზონაში ყოფ მოსახლეობა ჭირდება გადაუდებელი დახმარება სახლებს კარგავენ იქ უკვე სასაზღვრო ზოლი გადის მათეზუებზე არ არის ძილის და იოგას დრო ზირფასო მეგობრებო ვისაც ეხება გაიგებს ახლა ბატონო შავა თქვენ ძალიან კონკრეტულ პრობლემებს ეხებით და საკმაოდ გულუხვი ხართ დაპირებებში ახალი კონსტიტუციით პრეზიდენტს ეზღუდება უფლებები მე მინდა ეს მაყურებლისთვისაც საინტერესო იქნება ვნახოთ მოკლედ რა უფლებები შეეზღუდება პრეზიდენტს და შემდეგ ვისაუბროთ როგორ აპირებს თქვენ ასეთი კონკრეტული დაპირებების შესრულებას მაგალითად პრეზიდენტს ახლა თუ აქვს ასეთი ბევრი უფლება და შედარებით მაღლა დგას, მაგალითად ახალი კონსტიტუციით, რომელიც ძალაში შევა პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ, მთავრობის დათხოვნის უფლება მას აღარ ექნება. Შემდეგ მას აგრეთვე აღარ ექნება უფლება ძალოვანი მინისტრების დანიშნისა ან გათავისუფლების. Მას აგრეთვე აღარ ექნება უფლება მთავრობის სამართლებრივი აქტების გაუქმების. Ეს უფლებაც მას ჩამოერთვება. Აგრეთვე პრეზიდენტს აღარ ექნება უფლება მთავრობის სხდომა დანიშნოს. Ამ შემთხვევაში მას სხდომაზე დასწრება თუ მოუნდება უნდა თხოვოს პრემიერ-მინისტრს და ამის უფლებას თუ მისცემენ მაშინ ის ამას შეძლებს თუ არა და არა. Რეფერენდუმის დანიშნის უფლება პრეზიდენტს აგრეთვე აღარ ექნება. Აგრეთვე პრეზიდენტს შეეზღუდება იმის უფლება, რომ მან ბიუჯეტი წარადგინოს და ბიუჯეტის დაგეგმვაში ჩაერიოს. Გუბერნატორების დანიშნა პრეზიდენტს აგრეთვე აღარ შეეძლება. Პრეზიდენტს არ შეეძლება ახალი კონსტიტუციით ელჩების დანიშნა.
თავრობის ნებართვის გარეშე. Პრეზიდენტს არ შეეძლება საერთაშორისო მოლაპარაკებები და ხელშეკრულებები გააფორმოს თავრობის ნებართვის გარეშე. Პრეზიდენტს აგრეთვე არ შეეძლება სიაგრძელია თქვენ ხედავთ საკანონმდებლო ინიციატივები წარადგინოს პარლამენტში, რაც აუცილებელია ასეთი ცვლილებების განსახორციელებლად, რომელზეც თქვენ საუბრობთ მაგალითად პარლამენტის რიგ გარეშე სხდომის დანიშნა პრეზიდენტს. Აგრეთვე აღარ შეეძლება პრეზიდენტს კიდევ არ შეეძლება საშინაო პოლიტიკაში ზოგადად რომ შევაჯამოთ აქტიურად ჩარევა და პრეზიდენტს აგრეთვე არ შეეძლება აქტიურად საგარეო პოლიტიკაში ჩარევა. Თუმცა რაღაც უფლებები დარჩება რა თქმა უნდა პრეზიდენტს და ამიტომაც ჩვენი პრეზიდენტი რა გარკვეულ სიმაღლეზე დარჩა, თუმცა ბევრად უფრო დაბლა ვიდრე ის აქამდე იყო. ბატონო შავა, პასუხი შეიძლება. აი ამ ფონზე რა თქმა უნდა, მე მინდა პირდაპირ გითხოთ, არ გეწყინოთ, ხომ არ არის განპირობებული თქვენი ასეთი გულუხვი დაპირებები იმით, რომ თქვენ არ გეწყინოთ გულის სიღრმეში, არ გჯერათ რომ გამოიმარჯვებთ და იცით რომ ამ დაპირებების შესრულება არ მოგიწევთ სინამდვილეში. Ნამდვილად საწყენი არაფერია, კითხვა გახლავთ ლოგიკური, თუმცა მე რა უნდა მეწყინოს იმდენი რამე დამბრალდა ამ პოლიტიკაში მოღვაწეობის დროსო, გაცრილი ვარ ეგეთ საკითხებზე. მეგობრებო, ეს რა თქმა უნდა ყველაფერი სწორია. მიხეილ სააკაშვილი აპირებდა პრემიერად გადაბარგებას ორი ვადის სამოწურვის შემდეგ. შესაბამისად კონსტიტუცია მოირგო აი საპრემიერო სავარძელზე და როდესაც მოვიდა ბიძინა ივანიშვილი, მას ძალიან მოეწონა. Ამიტომიან თანამებრძოლები და ერთი ჯგუფები. მას ძალიან მოეწონა ეს ყველაფერი და წავიდა უფრო ღრმად, ელჩების დანიშნვაც კი თავის პრეროგატივაში გადაიტანა და შესაბამისად ამის მიუხედავად პრეზიდენტი კვლავ რჩება სახელმწიფოს მეთაურად. პრეზიდენტი კვლავ რჩება უმაღლეს მთავარსარდლად. Prezidenti, კლავჩება სახელმწიფოში ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის თანამდებობის პირად, რადგან მას ირჩევს ხალხი და არნიშნავს კორუმპირებული ნაყოფიას და ბეჟუაშვილის პარლამენტი. შესაბამისად, მე ვიმკვიდრებ ხალხის მანდატით ამ პარლამენტს გავრეკავ და შევქმნის სახალხო ერთიანობის მთავრობას. ბატონო შავა, ამას უნდა დავამატოთ, შემდეგ გავაგზავნოთ პარლამენტს. Პატარა წინამდებობას გაწევენ, მაგრამ თუ საჭირო გახდება, მთელი საქართველო დადგება ქუჩაში ჩემთან ერთად. Რა თქმა უნდა, პრეზიდენტი არის უმაღლესი მთავარსარდალი და ვერანაირი შერეგებული ფორმირება ვერ დაგვარბევს, ამის გარანტიას გაძლევთ. პარლამენტს გავრეკავთ. პატარა წავეხმარებით დეპუტატებს, რომ საკუთარი გადიდებული მადა დაიოკონ და დაუბრუნდნენ თავიანთ საყვარელ ცოლ-შვილს და სიდედრებს შვეიცარიაში. Არამი ფულით ნაკით სასახლეებში. თუმცა იმ სასახლეების კუთვნილებაც ეჭვის ქვეშ დადგება. პარლამენტს გავრეკავ, რას ნიშნავს? ვადამდელ პარლამენტების არჩევნებს აპირებთ? გარდაულად დაინიშნება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, რადგანაც კოჰაბიტირებული ნაცებითა და ოცნებით ჩვენ შორს ვერ წავალთ. თუმცა ესეც ძალიან გართულებულია პრეზიდენტისთვის ახალი კონსტიტუციით, ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. Აქ საუბარი არ არის კონსტიტუციურ მეთოდებზე. Აქ საუბარია ხალხის ნების გამოხატვაზე. რამდენიმე ქუჩაში გამოსულით. თუნდაც სუსაჭირო გახდება, რატო არ გამოვალთ? Ახლა პრეზიდენტი არ ვიღავ, ისევ ვატარებდი აქციებს და პრეზიდენტის რანგში წარმოუდგენთ რა აქციები გამოგვიყო. ბატონო შავა, აქ ერთი მომენტი ძალიან დამოუკიდებელია. ბატონო, ზოგიერთი წინ ჩეხ პარლამენტარებს ეყო სინდისი და გამოაცხადეს თვით დაშლა. Და ახალი საპარლამენტო არჩევნები ტარდება ჩეხეთში. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის მოწინავე ევროკავშირისა და ნატოს წევრი ქვეყანა, იქ იმ პრობლემების 0.1%-ის არ არის, რა დღეშიც აი ამ კორუმპირებულმა კასტამ ჩვენ ხალხი მიიყვანა. შესაბამისად, აი ეს გამწარებული ხალხი გამოა და ჩემთან ერთად თვითონ ეთყვის სათქმელს და დაწერენ განცხადებებს და იმედი ეყოფათ. ნამუსურო წავიდნენ. იმავდროულად, მეგობრებო, თქვენი განცხადებები მაპატიეთ, ცოტა დამამბნეველია. თქვენი პროგრამის თითქმის მესამე სტრიქონი თუ არ ვწდები, საუბრობს იმაზე, რომ თქვენ აპირებთ პრეზიდენტის ინსტიტუტი გააუქმოთ. აგრეთვე თქვენ განცხადებებში გითქვამთ, რომ პრემიერ-მინისტრის ინსტიტუტის ამოძირკვას აპირებთ, ნახა მაყურებელმა, ეს ჩვენს ვიდეოკოლაშიც იყო. აგრეთვე სხვა განცხადებაში თქვენ გითქვამთ, რომ პრეზიდენტი, თუ თქვენ პრეზიდენტი გახდები, დაიბრუნებს ის უფლებებს, იმ უფლებებს, რომელიც მას ძველი კონსტიტუციით ჰქონდა. დამაბნეველია, თქვენ რა სახელისუფლებო მოწყობას თავაზობთ საქართველოს? ჩემი სახელისუფლო მოწყობის მოდელი ძალიან კარგად აისახა 95 წლის კონსტიტუციაში, რომლის სარედაქციო კომისიის თავმჯდომარე გახდა თქვენი მონამორჩილი შალვა ნათელაშვილი. და რა მოდელია ეს? და ვინაიდან? ეს მოდელი არის გაბალანსებული სისტემა. გაბალანსებული სისტემა. პარლამენტი დამოუკიდებელი, ამაყიდა თავმოყარე, რომელსაც ვერ ითხოვს პრეზიდენტი. ანუ ვერ შეაშინოს პრეზიდენტი დათხოვნით. რომ გინდა თუ არა ეს ჩემი გადაწყვეტილება მიიღე. თორემ დაგითხო. მიხეილ სააკაშვილმა ეს შეცვალა 2004 წელს და მე რეაქცია პარლამენტი უსახო მორჩილ ორგანოდ, რომელიც უნდა გაუშვათ, მოვიდეს ახალი პარლამენტი და მას ქონდეს დაუთხოვნელობის გარანტია პრეზიდენტისგან
მაგრამ თვითეული დეპუტატი და ახალი კონსტიტუცია თვითეული დეპუტატი უნდა ექვემდებარებოდეს გამოწვევას ამომრჩევლისგან მეგობრებო ყველაზე დიდი პრეზიდენტი არის ამომრჩეველი და რა ვიღაცა შლეგიანი რომ ვა იქა და დილის უხასიათზე რომ გაიგუძებს და ნებისმიერ გადაწყვეტილებას დაამტკიცებს პარლამენტს ანუ ხალხის კონტროლი მანდატია რომელიც არ ახასიათებს დემოკრატიულ ქვეყანას როგორ ეს არის იმპერატიული მანდატი რომელიც არ ახასიათებს ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესს ამერიკის პრეზიდენტი ვერ ითხოვს ეს ჩემს კარგად მოგეხსენებათ აი ეს არის სწორი დემოკრატია როცა იძულებული არიან ერთმანეთი აკონტროლონ და ერთმანეთი მშვიდად არ დააძინონ ხალხის საკეთით იყოთ როგორც კი იქ შეიქმნება პირობები რომ ასე ვთქვათ ერთმანეთზე არიან დამოკიდებულები ხელისუფლების სხვადასხვა შტოები მივიღებთ იმ მაფიოზურ გაერთიანებას რისი შედეგებით ჩვენ უნდა დავძლოთ რამდენიმე კვირაში შესაბამისად რაც შეიძლება მეტით ამდობა არჩევითი მეგობრებო ჩვენი ხელისუფლებები ერთის მეორეს და მესამეც ბაძავენ ევროპულ და ამერიკულ დემოკრატიას და ის კი არ იციან რომ არ გეციან მაგრამ არ უნდა გააკეთონ რომ ამერიკაში მოსამართლე და პოლიციის უფროსი არის არჩევითი და ის არჩეული პოლიციის უფროსი და მოსამართლე შანსი არ არის წავიდეს უკანონო გადაწყვეტილებაზე ან ვიღაც ცემონ და აწამონ რადგანაც მერე მივა იქ ამომრჩეველთან და კუდი თქვას ასროლინებენ ანუ რაც მეტია არჩევითი თანამდებობის პირი ქვეყანაში მით მაღალია დემოკრატიის ხარისხი, ეხლა თქვენ სწორად გამიგეთ, მე ძალოვან სტრუქტურებს როცა ვსაუბრობ, ეს არ ეხება იქ მომუშავე პატიოსანულ ბაშკაც ბიჭებს. აი ეხლა პოლიცია დგას დიდში და დვანში, ნამდვილი, ქართული, ეროვნული, გულით და სულით, ბაშკაცი ბიჭები და ისინი იცავენ საქართველოს უსაფრთხოებას. რა თქმა უნდა, მათ ჩვენი თაყვანისცემა, მაგრამ იგივე თაყვანისცემას ვერ დაუდასტურებ იმათ, ვინც ადამიანებს აწამებდა, ვინც გვარბევდა, ვინც წამლავდა, ვინც გვირთყავდა, რა თქმა უნდა, ყველამ უნდა აგოს პასუხი და ეს უნდა იყოს იმპერატივი. სხვათა შორის, ჩემზე კარგად მოგეხსენება და ეს ყველგან ვამბობ ამას და ყველგან ვიტყვი, სპარსეთის ლეგენდარულმა მეფემ, ქსერქსემ, როდესაც გაიგო რომ მისი უმაღლესი სასამართლოს თავმჯდომარე გახლდათ ფრიად მექთამე და ქთამს იღებდა, დაკლა ეს მოსამართლე. Gatkava, მისი ტყავი გადააკრა მის სავარძელს, დაუძახა მის შვილს და უთხრა: ეს სკამი შენ გეკუთვნის მემკვიდრობით, მაგრამ არ დაგავიწყდეს ვისი სკამია გადაკრული ამ სკამზე. Სანამ ჩვენ სიმბოლურად აი ამ დამნაშავე პოლიტიკოსების ტყავს არ გადავაკრავთ მათ სავარძლებზე, მომავალი პოლიტიკოსები უარეს გააკეთებენ. იმის იმ საფუძვლით, რომ ისინი დარჩნენ დაუჯელები, თუნდაც ეხლა ყოველ ორშაბათს რო გმოძღვრავს ედუარდ შევარდნაძე ასავალ დასავალით როგორ ვიცხოვროთ და როგორ მოვაწყოთ ჩვენი მომავალი უკეთესობისაკენ წამოკოტრელებული იქა და ეხლა გადაიქცა ბუდად ხო შესაბამისად არავინ არ უნდა დაუძახოს ამ კაცს და არ უნდა კითხოს როდესაც 80-იან წლებში დაჩქარებული ტემპი დაიწყო კავკასიონის ქედის გათხრა და როკის გვირაბის მშენებლობა და ამის თაობაზე არავინ არაფერი არ იცოდა სანამ არ გაიხსნა როკის გვირაბი ვინქნა ეს რატო არ მოიღო ხმა იქ 78 წელში რო ჩააწყო მოსკოვში საქმეები იმ კონსტიტუციის შემდგენელ კომისიასთან რო გაუგზავნა აქედან კონიაკები და ამოაღებინა ქართულენი სახელმწიფო სტატუსი მერე მიტინგი მოაწყობინა და ვითომ დააბრუნა ის სტატუსი უკან ეს ამის გაჩალიჩებული იყო იგივე რატო არ გააკეთა როცა როგის გვირაბი ითხლებოდა რო არ ყოფილიყო როგის გვირაბი არ იქნებოდა სეპარატიზმი არც ცხინვალში არც აფხაზეთში და ჩვენ ერთად ვიქნებოდით უნდა აგოს პასუხი ყველა ვინცა გვირაბი გათხარა კარგი დიდი მადლობა კარგი, გადავიდეთ ბატონო შავა თქვენს ოჯახთან. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ქალბატონო ბელა, პირველ რიგში მე უნდა დაგისვათ ის შეკითხვა, რომელზეც ბატონო შავამ არ გამცა პასუხი. რომელ საათზე იღვიძებს ის და როდის იცინებს? მაღაზია დრო ვიღვიძებ. ვინაიდან ისაუბრა პრეზიდენტზე და პრემიერ-მინისტრზე და თქვა რომ ისინი არასწორად დადაწილებენ დროს და ეს აისახება სახელმწიფოზე. რამდენად არის მზად ბატონი შავა პრეზიდენტობისთვის? საერთოდ მას უყვარს წესრიგი და ეს ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ადამიანს პირადი, ასე იგი, რეჟიმიც აქვს მოწესრიგებულად დალაგებული. ესე იგი, ის ფიქრობს და მან იცის, რომ უწესრიგობით საქმე არ კეთდება. მისი დილა იწყება ადრიანად, 8 საათზე, მაქსიმუმ ის უკვე ფეხზეა. და სამწუხარო ძალიან გვიანი ძინებს, რასაც მე ყოველთვის ვაპროტესტებ. პირველ საათზე ადრე ნამდვილად დაიძინებს, ამ ხნის განმავლობაში სამსახურიდან გვიან ბრუნდება და შემდეგ კომპიუტერში ჭირკედელაობს, ასე რომ ეს კომპიუტერს ვეღარ ცილდება და თუ კარგ შემთხვევაში არ თამაშობ, ინფორმაციას ვკითხულობ. ბატონო ბელა, როგორც პრეზიდენტს რა თვისებები გამოადგება მას, რომელიც ბატონ შავას აქვს, როგორც ადამიანს? თქვენ მას ყველაზე ახლოს იცნობთ. ეს მოწესრიგებულობა ერთი, ეს ვთქვით. მეორე ის, რომ კომპიუტერთან არ თამაშობს და ინფორმაციას ეცნობა. როგორც პრეზიდენტს ნამდვილად ვიცი, რომ ის იქნება უღალატო.
ნამდვილად შეეცდება ბოლომდე იბრძოლებს, რომ ყველაფერი, რაც მან ისაუბრა, რაზეც მან რა დაპირებებიც ასე ვთქვათ გასცა, ესენი ბოლომდე შეასრულოს. Თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს თითქმის 20 წელია ხელისუფლებაში არ ყოფილა, მაგრამ მიუხედავად ამისა, პატარა წარმატებამაც კი, რომელიც 2002 წელს საკრებულოში ლეიბორისტების მოსვლამ განაპირობა, ძალიან ბევრი სიკეთე დაამახსოვრა საქართველოს. Ეს არის უფასო სასწრაფო განათლება. Არა, არა, ახლა მე გეტყვით ამის თაობაზე. ბატო გიორგი, მაშინ ლეიბორისტულმა პარტიამ წარმატებას მიაღწია არა იმით, რომ დაუშვათ საკრებულოს თავმჯდომარე იყო შალვა. Მან ყველა დაპირება აუსრულა ქალაქ თბილისს და საქართველოს, რომელიც იყო მთავარი. Პირველი იყო უსფასო სასწრაფო დახმარება, რომელიც შემდგომ საქართველოს მასშტაბითაც გავრცელდა, იმიტომ რომ მხოლოდ თბილისში არ შეიძლება და ყოფილიყო. Მეორე იყო, ესე იგი, მესამე საფოხურის სწავლა, რომელიც უნდა ყოფილიყო ფასიანი და ის გახდა უფასო და ბუნებრივია მარტო თბილისში ვერ იქნებოდა და ხელისუფლება იძულებული გახდა, რომ საქართველოს მასშტაბითაც ყოფილიყო და მე-12 კლასები გახდა უფასო და კიდე რაღაც პერიოდი ჩვენ შევინარჩუნე წყალგარნანის არ გაყიდვა. Ეს იმაზე ბევრად უფრო მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე რაღაც რომელიმე ერთის კამი და მინდა გითხრათ, რომ იმისათვის, რომ ეს წარმატებები ასე ლამაზად არ წარმოჩენილიყო, ამიტომ მოხდა ამ პიარის გადაფარვა, იმიტომ ყოველთვის ხდება ხოლმე რაღაცა სიკეთის, რაღაც უფრო ცუდი პიარით გადაფარვა. ეს რომ არ გამოჩენილიყო, ამიტომ იყო ეს ამოჩემებული საკრებულოს თავმჯდომარეობის დათმობა. Მე უნდა გითხრათ, რომ თუ შალვა ნათელაშვილი და რომ შალვა ნათელაშვილი არ გახდა საკრებულოს თავმჯდომარე, ეს არის ისევ ამორჩევლის ალბათ ის, რომ ამორჩეულმა არ მისცა მას უმრავლესობა საკრებულოში, რომელიც 25 კაცი შემოიფარგლებოდა და მაშინდელ საკრებულოში ლეიბორისტებს მხოლოდ 15 კაცი ყავდა და მე ეხლა რისი თქმა მინდა, ეხლა თუ ლეიბორისტებმა 15 კაცი და საკრებულოს დონეზე შეძლეს ის, რომ 10 წლის განმავლობაში ხელისუფლება ვერ შეცვალა, იმიტომ რომ იმდენად იყო მისთვის წამგებიანი ესეთი ძირითადი საკითხების, ასე ვთქვათ, უკანწაღება შეცვლა, მაშინ რა შეძლებენ ისინი, როდესაც შალვა ნათელაშვილს უფრო ესე ვთქვათ ძლავი ყინულები. დიდი მადლობა. Მე თვითონ სიტყვით მინდა ბატონ შალვას შვილებს, ბეკას და დარეჯანს თხოვა აგრეთვე დაახასიათონ მამა და მე უკვე დაგიბრუნდებით თქვენ ბატონო შალვა. გისმენთ, ბეკა. Მოგესალმებით პირველ რიგში. Დახასიათება, ну, როგორც დედაჩემს კითხეთ, შემოფარგლები რამდენიმე სიტყვით, რომ ამ ადამიანს ნამდვილად აქვს ყველა ის თვისება, რაც უნდა ქონდეს პრეზიდენტს, რაც უნდა ქონდეს ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტს, მით უმეტეს. Იგი არის პატიოსანი, ღირსეული ადამიანი, რომელიც პირველ ადგილზე აყენებს ქვეყანას, ხოლო ქვეყნის შემდეგ აყენებს ყველა სხვა დანარჩენს. Და იგი ნამდვილად იმსახურებს პრეზიდენტობას, სხვა კანდიდატები და სხვა ადამიანი რო ყოფილიყო მის ადგილას და დათმობდა, წავიდოდა პოლიტიკინა და ბევრ რაღაც სხვანაირად შეიძლება მოქცეულიყო და მე ყოველთვის მიკვირდა ის, რომ ამდენი ხანი ასე ძლიერად როდგას ქვეყნის სადარაჯოზე და მაინც რო არ კარგავს იმედს და ეს იმედი უნდა გამართლოს ხალხმა და უნდა გამართლოს 27 ოქტომბერს. Მადლობა, გარეჯა. Მე მინდა ვიყო ობიექტური, იმიტომ რომ პირველ რიგში ვაფასებ მამაჩემს, არა როგორც მამაჩემს ახლა ამწავს, არამედ როგორც პოლიტიკოსს, იმიტომ რომ მე ვარ რიგითი ამომრჩეველი და შევაფასებ მას როგორც მომავალ პრეზიდენტს. Პირველ რიგში მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის მართალი ადამიანი, რომელიც ქვეყნის სათავეში მოსვლისთანავე შეასრულებს ყველა იმ დაპირებას, რომელსაც 18 წლის განმავლობაში იძლეოდა. მეორე, იმის თქვა მინდა, რომ ჩვენ აღარ გვაქვს საექსპერიმენტო დრო, იმიტომ რომ ხშირად ჩვენი არჩევნების დროს ხალხი ამბობდა, ოღონდ შეორნაზე წავიდეს და ვინც გინდა მოვიდესო. ან თუნდაც სააკაშვილზეც იგივე იყო, მაგრამ სწორედ ამგვარი მსჯელობა არის ყველაზე რთული და ყველაზე დიდ შეცდომაში შევყავართ, იმიტომ რომ ეს ვინც გინდა მოვიდეს, არასწორია, იმიტომ რომ ქართველი ხალხი ფიქრობს სამწუხაროდ, რომ უცხო ხილი უფრო გემრიელი იქნება, ვიდრე ნაცნობი და ძვირფასი, რომელიც ჩვენ შეიძლება წინ გქონდეს და ვერ ხედავდეთ. ამიტომ მე მინდა ვთქვა, რომ აი ამ ერთხელ მაინც უნდა აურჩიოთ ის, რასაც ვიცნობთ. ბრუნავთ მაინც გამდეთ ქვეყანას.
Dacă vreau să văd, îi dau ertitul barcii, să zic, un mandam de mi-am asa vera varite. Tău să vede oricristin postcriptul misiunii jetiv. Dacă da, ecran cam trebuie mi-a dat kit. Mi-am dat mai cuștrom, bătut mi-a avut cu un argent ceva tizer, o curte de asta, kinci stau iar cot snit. Ara vași zale bătăra vii gavi. Tidi bătoba, tidi bătoba. Bătoni, Guran Petreasulia. Ce întâdă mi-am dat Guran Petreasul să tăvorom, da, xasiatos, misi să prezidentul candidat. Bătoni șava da, Natalasulia, da, o cu nabilă tu când gătmoa vise. Raițit, să vii droze, roța eronului modreobăr, cu am colapers, meme zahsne, azamienis gamam tsunobels, marsla. Da, ce am modio, da, și la ce nimeni am crehalhi, da, megis hebodin, amadam ca zera situ, amadam ca zera situ, eu. Ca să nu se mișlo, este gamra, da, galatis, facte, bi, hoda. Mere, asta trebuie să fie haos, vrjelo, da, emisi. Dacă Martla se mitile, Gamovic, nu, da, da, vina, ho, vinari, da, rugoricație. Iar terții criteriumi, rom, gai, gora, neiri, escație, aris, mere, Ucraina și Gamovic, ne, ramne, germe. Unda, na, ho, rogor, uhurebe, na, madamias, tana, mokala, kenia, i sadamiene, bi sadatis, gai, zarta. Sătis gaița de da, mă maxos, vinga că te-ai zgadat ce magar maxos, mera ik me davi na xero, șalba uchvart, mis mezobleps, da escola de dinelie, tit să cartoloșirom, ai tavi muat ono, șens axlobleps, ai xla me pizda pe treble vi momat gatualeps de rodisat, usmendi roguri la parakes mazze. Ca să cusăviți misma, calva și ma. I la pare că ai membunilor, cum e la cartel, me usurbe, di, ai tu inda me ore dres mogude, magram, asei la pare că ce ma șulem, asei la pare că. Magram. Cotizatul ce nu le dau astrulot, amitom tu când găcut. Oriți ultimii sătui srom mukat ce Mihail Șeșli scareșe, mimartot tu când s-a mukcevos, da s-a bolut dar tu mukat srom, xma mat șalva natelaș cu suma misen. Ismet. Upirul a sat, madlobaz gihtit, am da uiz gari s-a gamus sătuis. Irada tu când, Rustavi Oris colectivs. Madlobaz uchti, cem stana gundelips, ag damsre zurpas adamianus. Madlobaz uchti, Chems ojaks, pekas, pelas da darejanis gareshe, ratkma unda me ver gadavitandi amden gasastels da mati tanadgomis shedegia ro me dges tkventan ertad vdgavar. Isav rogor chemi tanagundelebis gareshe. Madlobas ukhti chems khalks, chems zyrpas, lamas, amaghlebul khalks, romelmats tslebis gamavlobashi. Ayase shvili vit gamzarda. Mome pera, șețtome bi mapatia. Da, damitova, upleba, romatuis toalepsi, șemeheda. Arasodes, argat kmevine, ce mu zurpa se boi. Imas, romesac, imat nari copilo, manam de jobia mokude. Da, da, tavari. Tavari problema, ce ni sazugaduje, ce ni sahancipus, ce ni halchis. Hidia chatehili, halchsa dam tavruba șoris. Snobili, otarant kruvidan, ilia seuli, teza. Ise actualuria. Hidi damscrowlia. Hidi axat genia, megobrebo. Sulieri hidiți. Da, irda piri gagebitați. Ce mi-a președinte bis? Șemdec? Carțmunept, rosahem țipoși, sașobi sistema ar iarsebeps. Vela taundu bis pitan, președinte dat rebuli, ministre bida, deputate bida, gagzelebuli, șehot, tavi suplat, tamamat, da moscot, da pirebebi șasule. Aranairi dacua, aranairi sașui. Cun,
unda avigot sașui, ceni soris neobriu ცხოვრების შედეგად, 100 წლის შემდგომ 64-ში. Აი ეს იქნება მთავარი სასჯელი და ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ არ შევცვე. დღევანდელი მომავალი თაობებისა და ისტორიის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შალვან ასაუბრო, თქვენ ყველას გადაუხადეთ მადლობა რუსთავი ორის გარდა. Ara, mă dau uite, tkvenit Rustavi 2. Rustavi 2, ăsta e ki mega mușa. Mabatia, didi madloba. Tkven. Tkven zalian did da dazabul samushaos, ets. Madloba. Didi madloba, didi madloba Shalvan Atelashuls, tkven saprezidento kandidati, iqo eterchi. Gemshidovebit, tkven dabrundebit reklamis shemdeg, tumsa manamde me shegaxsenemt, rom momdevno kwiras tkveni saprezidento kandidatebi iknebian Georgi Targamadze da Koba Davitashvili. Tkven ki randomime tsutshi dabrundebit. Madloba. Dai, madloba. Ze chamovite se khlokhemot da ris safudzolze ar mishobs me shenobashi zalyan maintereseb. Dapirispireba sazogadoebriv mauqebelshi, dakhuruli politikuri talk show-ebi da gadatsemis gareshe darchenili tsamqvanebi. Man unda dagvisabutos ris safudzolze მიიღო ჩვენი სამსახურიდან გასვების გადაწყვეტილება. Მე არ მგონია, რომ გენერალ დირექტორის მოვალეობის შემსრულებელს საკუთარ თანამშრომელთან ლაპარაკისათვის ასეთი შემაგრება ჭირდებოდეს. რა მოხდა პირველ არხზე? განხეთქილება ტელევიზიაში და ტელევიზიის გარეთ. Რა პრეტენზიები არსებობს საზოგადოებრივ მაუწყებელთან? ეყოფათ მართლა წამბლა ხალხის საზოგადოებრივი ტელევიზია. ეს ორგანიზაცია მისი ბორდელები იმსახურებენ ქუნას, ქართველი ხალხისა. Gaukhmebuli talk show-ebis samqvanebi, pirveli arxis sameuro sabchos khamzvaneli, samokhalako solidarobis mozraobis tsevrebi da jurnalistebi, kharto diskussia archevanshi.